კოალიცია ქართული ოცნება დღეს დილით საქართველოს მთავრობის მიერ გავრცელებულ განცხადებას ეხმაურება შეჯახსენებთ მთავრობამ კოალიცია სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციის მცდელობაში დაადანაშაულა. ხელისუფლება კატეგორიულად უარყოფს ივანიშვილის ლობისტების მიერ გავრცელებულ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ მთავრობამ გაყინა ქართული ოცნების და მასთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშები. ამ წუთებში ქართული ოცნების ოფისში ბრიფინგი იმართება, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავაზობთ. ფაქტობრივად ძირს უთხრის ოპოზიციური პარტიის ნორმალურ პოლიტიკურ საქმიანობას. ეს განცხადება ალბათ გუშინ ყველამ ნახა. დღეს ამ განცხადებას გამოეხმაურა საქართველოს მთავრობა, რომელიც ამბობს: საქართველოს მთავრობა კატეგორიულად უარყოფს ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნების ლობისტების მიერ გავრცელებულ ბრალდებას, რომ ხელისუფლებამ გაყინა ქართული ოცნების ან მასთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშები, არც ერთი პარტიის ანგარიში გაყინული არ არის. და შემდეგ მთავრობის განცხადებაში არის მოყვანილი ძალიან ბევრი ციფრი, რომელიც თითქოს და ადასტურებს იმას, რაც წერია ამ წინა სიტყვაობაში, რომელიც მე წაგიკითხეთ. ამ განცხადებაში პირველ რიგში ყურადღებას იპყრობს ერთი რამ. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა არის მოხსენიებული როგორც ქართული ოცნების ლობისტი. ეს არის პირველ რიგში ყველაზე აღმაშფოთებელი და შემაშფოთებელი რამ, რაც არის მთავრობის განცხადებაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ მთავრობის მიერ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ასეთ სახად მოხსენიებას პირველ რიგში თავად ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა დაუპირისპირდება, გააპროტესტებს და გააკრიტიკებს. ეხლა რაც შეეხება იმ ციფრებს, რომელიც არის მოყვანილი მთავრობის განცხადებაში და რომელიც თვითონდა ადასტურებს იმას, რომ ქართული ოცნების და მასში შემავალი პარტიების ანგარიშები არ არის დაყადაღებული. განცხადებაში ნათქვამია, რომ ქართული ოცნება ცდილობს უკანონო სქემების აწყობით დააფინანსოს საკუთარი საარჩევნო კამპანია. აქვე არის ნათქვამი, თითქოს კოალიციამ მოიზიდა 44 მილიონზე მეტი ლარი, საიდანაც 18 მილიონი ლარი არის უკანონო შემოწირულობა. მე რასაკვირველია მაქვს ზუსტი ციფრები, მაგრამ ამ ციფრებით თქვენ არ დაგხლით, მე მგონი ჯობია ესე დავამრგვალოთ. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური პარტიების 2011 წლის 1 ნოემბრიდან დღემდე მოზიდულია მხოლოდ 10.5 მილიონი ლარის შემოწირულობა. ამასთან სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სრულიად უკანონო და დაუსაბუთებლად კოალიციის შემოწირულობა ჩათვალა ბიზნეს სუბიექტების მიერ საკუთარი კომერციულად მომგებიანი პროექტების დაფინანსება და ინვესტირება. ეს 44 მილიონზე მეტი და კიდევ დავაზუსტებთ, უგნებავთ, 54,529,123, ანუ 44,529,123 ლარი. არის დაჯამებული ქართული ოცნების მიერ რეალურად მოზიდური შემოწირულობებისა და იმ ჯარიმებისა, რომელიც ასევე სრულიად უკანონოდ დაეკისრა ქართულ ოცნებას. თბილისის საქალაქო სასამართლომ 2012 წლის 27 ივნისის გადაწყვეტილებით აღსრულების ეროვნულმა ბიურომ კოალიციაში შემავალი პარტიების ანგარიშებს დაადო ინკასო და აგვისტოში განხორციელებული პრაქტიკულად ყველა შემოწირულობა, და ეს არის დაახლოებით 122,000 ლარი, მიმართა ბიუჯეტში, რითაც საფრთხე შეექმნა პოლიტიკური კოალიციის მიერ საარჩევნო პროცესის დაფინანსებას. მე შემიძლია წარმოგიდგინოთ კოალიციაში შემავალი პარტიების საბანკო ანგარიშები, რომელშიც თქვენ ნახავთ, რომ შემოწირული თანხა არის მთლიანად წასული სახელმწიფო ბიუჯეტში, ხოლო დარჩენილი ნაშთი არის 0 ლარი. ეს არის ის ფურცლები, რომლებიც თქვენ შეგიძლიათ ამ ბრიფინგის დასრულებისთანავე ნახოთ და რომელიც ადასტურებს იმას, რომ რეალურად ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების ანგარიშები არის დაყადაღებული. გასაგები მიზეზების გამო და ჩვენ გვაქვს დაკისრებული ჯარიმები, ჩვენ არა გვაქვს საშუალება ეს ჯარიმა გადავიხადოთ. თუმცა ჯარიმის გადახდის შემთხვევაშიც კი სახელმწიფო აუდიტის სამსახურს გამზადებული აქვს ორი ახალი ჯარიმა.
ერთი ვითომ და კოალიციამ 75 ფიზიკური პირისაგან მიიღო უკანონო შემოწირულობა, რომელიც არის 570,000 ლარზე მეტი და აუდიტის სამსახური ითხოვს ამ თანხების შემომწირველებისათვის დაბრუნებას, ხოლო მეორე შემთხვევაში კი გვამცნობს, რომ დარღვეულია ერთი წყაროდან კანონით გათვალისწინებული 500,000-იანი ზღვარი და ასევე ითხოვს დაახლოებით 124,000 ლარის უკან დაბრუნებას შემომწირველებისათვის. საბოლოო ჯამში სახელმწიფო აუდიტის სამსახური იმ ფონზე, როდესაც საბანკო ანგარიშებზე ინკასოა დადებული, ითხოვს, რომ შემომწირველებს უკან დაუბრუნოთ 700,000 ლარზე მეტი. ცხადია, კოალიციაში შემავალ პარტიებს არ აქვთ შესაძლებლობა ეს თანხა უკან დააბრუნონ, რაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურს იმის საბაბს აძლევს, რომ მან დამატებით 3.5 მილიონი ლარი დააჯარიმოს ქართული ოცნება. ამასთან ემატება სახელმწიფო აუდიტის მხრიდან ჩვენი შემომწირველების მიმართ განსაკუთრებული აგრესია, მათი დაშინების მცდელობა, მათ მიერ აბსოლუტურად დასაბუთებული შემოსავლების უკანონო შემოწირულობებად ჩათვლა და მათი დაჯარიმება. სასწრაფო წესით მათი უძრავი და მოძრავი ქონების დაყადაღება, აუქციონზე გატანა და სახელმწიფო საკუთრებაში მოქცევა. ამისი მაგალითები უკვე ქონდა, როდესაც ჩვენი შემომწირველების ბინები გაიტანეს აუქციონზე, ხელოვნურად ჩაიშალა ეს აუქციონები, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების მოწოდებით ემიგრაციაში მცხოვრები ქართველები გამოეხმაურდნენ ამ ფაქტს და უნდოდათ ამ ბინების შესყიდვა, ეს ვერ მოხერხდა, რადგან ბინების ფასი ხელოვნურად 10-ჯერ და უფრო მეტად გაიზარდა, ხოლო შემდეგ აუქციონით გამოცხადდა ჩაშლილად და ეს ბინები სახელმწიფოს გადაეცა საკუთრებაში. ამ საშიშროების წინაშე დგას ქართული ოცნების კიდევ რამდენიმე შემომწირველი, მათი ქონება 27 აგვისტოს უნდა გავიდეს აუქციონზე. ეს ყოველივე, რაც მოგახსენეთ და ამისი მაგალითი მრავლად არის და თუ გნებავთ მე მაგალითები, შემიძლია მოგიყვანოთ. მაგალითად, ერთი ძალიან კარგი მაგალითია ქართულ ბანკის ყოფილი პრეზიდენტის ნოდარ ჯავახიშვილის დაყადაღება, დაჯარიმება, როდესაც დატოვა სამსახური, დროებითი მმართველისგან მიიღო 20,000 ლარის კომპენსაცია, ასე ვთქვა, სამსახურის დატოვების გამო, საიდანაც მან 17,000 გადარიცხა ქართული ოცნების ანგარიშზე და ეს 17,000, რომელიც იმ 20,000-ზე ნაკლებია, რომელიც მან მიიღო სწორედ ხელისუფლების მიერ დანიშნული იძულებითი მმართველისგან, მას ჩაეთვალა დაუსაბუთებელ შეწირულობად, დაუსაბუთებელ შემოსავლად. ასეთი მაგალითი არის მრავალი. ხშირ შემთხვევაში თანხები 17,000 ბევრად ნაკლებია, არის 1200 ლარის შემთხვევებიც მაგალითად, როდესაც იგივე ხდება. აქედან გამომდინარე, ყველაფერი ეს ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აღნიშნოთ, რომ ხელისუფლება ყველა ღონეს ხმარობს ფინანსური პრობლემები შეუქმნას კოალიციას, რათა მან ვერ შეძლოს სრულფასოვანი წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარება. ამას ემატება დამატებითი რეგულაციები, რომლებიც რეკლამის ეთერში გაშვების წინასწარ გადახდას ითვალისწინებს და ასევე შეუძლებელს ხდის ჩვენი მხრიდან ამის გამოყენებას. ამ ფონზე, რომ ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ის უზრუნველყოფს, რომ თითოეულ პოლიტიკურ ძალას ჰქონდეს შესაძლებლობა აწარმოოს ღია და გამჭვირვალე საარჩევნო კამპანია, არის უბრალოდ ტყუილი და სიტუაციიდან დაძრენის უღიმღამო მცდელობა. ხოლო სიტუაციიდან დაძრენა ხელისუფლებას უნდა იმის გამო, რომ როგორც ხედავთ, საერთაშორისო თანამეგობრობა უკვე აშკარად და ღიად აცხადებს იმას, რომ ქართული ოცნების მიმართ ტარდება უკანონო სანქციები. ხათაშორის საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიურობის კიდევ ერთი მაგალითი არის ის, რომ დღეს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დაიწყო სიების დარიგება უბნების მიხედვით, რომ არ ყოფილიყო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ჩარევა, ალბათ ამას ვერ მიაღწევდა ვერავინ. ეხლა ამ სიების გაცემა უნდა დაიწყოს და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის სწორედ საერთაშორისო თანამეგობრობის გააქტიურების შედეგი. ეს რაც შეეხება ამ თემას და როგორც გითხარით, აქ არის საბუთები ბანკიდან, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ, გადაიღოთ და დაგიდასტურებთ ამითი, რომ ქართულ ოცნებაში შემავალი ყველა პარტიის ანგარიში არის დაყადაღებული. ფაშასე, ეს იყო ქართული ოცნების პასუხი.